Dinare Mtkvarshi endemuri sakheobis tavzebis shenarchunebisa da gamravlebis 10 tsliani proektis kankhortseleba daiqo. Zahesis kashkhlis mimdebare territoriaze spetsialisteba mtkvris faunistvis damakhasiatebeli sami sakheobis. Beluri kobris, tsverasa da khramulis chamshi 30000-amde lipsita gaushes. Mizani mati bunebrivi raodenobis shenarchuneba da datsa. Lipsitebis kasheba qovel 2 tselshia dagegmeli. Ჩვენი მიზანია რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე მდინარე მტკვარში თევზი ადგილობრივი ჯიშის თევზი იყოს წარმოდგენილი მრავლად და აღდგენილი იყოს წყლის ეკოსისტემის ეს ნაწილი ისე როგორც იყო მუდამ მტკვრისთვის დამახასიათებელი. სულად არის დაცული აღწარმოების გენეტიკური და გეოგრაფიული პრინციპი, აღწარმოება მიმდინარეობდა და ლარვების ფორმირება ფსევდონატურალურ პირობებში და გაშვება მოხდა ხელოვნურ კვებაზე გადაყვანამდე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რესტოკინგის ღონისძიებებისა, რათა ესეთი თევზის ადაპტაციური უნარები ბევრად უფრო მაღალია ვიდრე იმ თევზებისა, რომლებიც ხელოვნურ კვებას არიან მიჩვეულნი.